83-ში საღამოს დავწერე პატაკი სასაზრო პოლიციის უფროსის სახელზე და მოვითხოვე სასაზრო პოლიციის რიგებიდან დათხოვნა. პატაკი დავტოვე ჩემი სამუშაო კაბინეტში მაგიდაზე, ასევე დავტოვე ჩემი სამსახურებრივი მოწმობა და 84-ში დილით გამთენიისას სამსახურებრივი ავტომანქანა პიკაპი გავაჩერე სახელმწიფო საზღვართან სარში. Samsakuris automanchanis gasarebi satadarego saburavis jachuze miuamagre da autove sazvari. Ასე დატოვა საქართველოს სანაპირო დაცვის საზღვაო უსაფრთხოების ბათუმის სამმართველოს უფროსმა. 22-წლიანი მუშაობის შემდეგ გოჩაბერიძე იძულებული გახდა მიეტოვებინა კარიერა და საქმე, რომელსაც წლები შესწირა. მისთვის წითელი ხაზი საქართველოს ხელისუფლებამ გადაკვეთა. Როდესაც მაქინაციების საშუალებით ქართული პორტები რუსეთის სამსახურში ჩააყენა და მთელ სისტემას აიძულებდა ოკუპანტ სახელმწიფოს სანქციებისგან გვერდის ავლაში დახმარებოდა. აგერამოს კარი დისკი, რაზეც ჩაწერილი მაქვს აი ამ გემის მთლიანი მოძრაობა, სადიყო რომელსაც და ასე შემდეგ. Sasazro poliției მაღალჩინოსანმა ქვეყნიდან თან წაიღო მტკიცებულებები. Როგორ აქცია საქართველოს ხელისუფლებამ ქართული პორტები შავხრელად. Პირველ სატელევიზიო ინტერვიუში გომელაურის უწყების მაღალჩინოსანი ახლა მთელს საქართველოს მოუყვება ქართული ოცნების რუსულ თამაშებზე. Როგორც კი რუსეთ-უკრაინის საომარი სიტუაციები დაიწყო და განხორციელდა რუსეთის ნავთობზე სანქცირებამ, დადგა პრობლემა რუსეთის ნავთობის გატანის. დაიწყენ ეგრეთ წოდებული შავი ხვრელების ძიება სანქცირებული ნავთობის. თუნდაც ათომის და ფოთის პორტებში, თუნდაც სიმულატორის მეშვეობით სხვადასხვა ქვეყნებში გატანასთან დაკავშირებით ვერ განხორციელდებოდა. Sasazro poliției uprosis Nicolas Sharadzis და შინაგან საქმეთა მინისტრის ვახტანგ გომელაურის კარეში. Ეს პალაუს დროშის ქვეშ მცურავი ტანკერი ვინეტია. Ამ ერთი ტვირთმზიდის ისტორიით სასაზრო პოლიციის მაღალჩინოსანი ადასტურებს, როგორ იყენებენ ქართულ პორტებს სანქცირებული რუსული ტვირთების გასათეთრებლად. Ერთი თვის განმავლობაში მახორციელებდი აღნიშნული ტანკერის გასურათებას და შესაბამისი მტკიცებულებების მოგროვებას. 2022 წლის ივნისში ტანკერი ლინეტი დუბაის პორტიდან გამოვიდა. ბოსფორის სრუტე გაიარა და თურქეთის ქალაქ ტრაპზონთან საზღვაო აკვატორიაში გაჩერდა. Ჩვენ ახლა გიჩვენებთ გემის გადაადგილების ამონაწერს სანავიგაციო სისტემიდან. Გემის მარშრუტის თანახმად ის ბათუმის პორტში უნდა შესულიყო. Თუმცა, რეალურად გემი ნოვოროსისკის პორტში შევიდა და დასანქცირებული ნავთობით დაიტვირთა. დაიტვირთა 40,000 ტონა სანქცირებული საწვავი და წავიდა ისევ ხუჯაირაში. რის მტკიცებულებებიც მე ხელთ მაქვს. გოჩაბერიძე ყვება, რომ ამ შემთხვევაში პალაუს დროშის ქვეშ მცურავმა გემმა სიმულატორი გამოიყენა. ეს ტანკერი სიმულატორის მეშვეობით უნდა შემოსულიყო საქართველოში. თითქოს მოდიოდა საქართველოში და თითქოს საქართველოდან წაიღებდა რაღაცას. იმიტომ რომ რუსეთიდან საბუთიერად წაღებული ნავთობი რომ წაიღო სანქცირებული, თურქული მხარე ბოსფორის სრუტეში არ გაატარებდა. ამ მაქინაციების შესახებ საზღვაო უსაფრთხოების ბათუმის სამმართველოს უფროსმა მის უშუალო ხელმძღვანელს აცნობა. მე პასუხი მივიღე შემდეგი. თუ აღნიშნული გემი ტანკერი არ შემოვიდოდა საქართველოს ტერიტორიულ წყლებში, ჩვენ არანაირი რეაგირება არ უნდა გაგვეხორციელებინა. კაცი, რომელიც საქართველოს საზღვაო აკვატორიას 21 წლის განმავლობაში აკონტროლებდა, გვიშიფრავს სქემას, რა გზებით ყიდის რუსეთის სანქცირებულ პროდუქციას. ეს ეგრეთ წოდებული ირანული მოდელია.
უცხოური ტანკერი საბუთებში წერს, რომ საქართველოში შემოდის. დანიშნულების ადგილად ქართული პორტია მითითებული, თუმცა რეალურად ტანკერი რუსულ ნოვოროსისკის პორტში შედის. ნავთობით ივსება და გასაყიდად მიაქვთ. Am dros sabotepsi țăria rom, titkos naftobit tankeri, kartul portchi dai tuirta. Rac sigalbea. Mimartule baiețera Batumi sporti. Ta tavisi ganmilili gzit ra masalebit me gamachinia, iseti surati aris dahatuli ru titkos es gemi, shemovida Batumi sportchi, ta gavida e Batumi sporti dan. Batumi sportchi. Realurat gemi Batumi sportchi ar shemosul. Realurat tankeri avida Novorossiyskshi. Iqo sashualebebi, romezets am etapze me ver visaubreb, ritats damtkitsda ro is gemi namdvilat port Novorossiyskshi iqo. Ქვეყნიდან წასულ გომელაურის უწყების მაღალჩინოსანს თან აქვს მტკიცებულებები, როგორ იყენებს რუსეთი ქართული პორტების სახელს სანქციებიდან გვერდის ასავლელად და როგორ უწყებს ამ პროცესს დუმილით ხელს საქართველოს ხელისუფლება. გოჩაბერიძეს ხელი მიუწვდებოდა გემების გადაადგილების ამსახველ სისტემაზე. Სწორედ ასე აღმოაჩინა 2022 წლის 8 ოქტომბერს ბარბადოსის დროშის ქვეშ მცურავი ტვირთმზე დის საეჭვო რეისი. Სანავიგაციო პროგრამა აჩვენებდა, რომ გემი რეიდზე ბათუმში ღია ზღვაში იდგა. Ოღონდ ეს იყო სიმულაცია. Რეალურად მშრალი ტვირთმზიდი ნოვოროსისკის პორტში შევიდა. Გემის მფლობელ კომპანიას სიმულატორმა უმტყუნა. Ნოვოროსისკის ანძამ აჩვენა, რომ გემი, რომელიც საქართველოს ტერიტორიულ წყლებში უნდა მდგარიყო, რეალურად სანქცირებულ რუსულ პორტში იდგა. Ეს იყო მეორე ფაქტი. მეზღვაურებმა, რომლებმაც მომაწოდენ ინფორმაცია, ეს გემი მუშაობდა ირანი დუბაის მიმართულებით, სიმულატორის მეშვეობით, ანუ ნავტანკერი არ იყო, მაგრამ სანქცირებულ სხვა ტვირთებთან მიმართებაში გადაქონდა და დიდი ალბათობით, ალბათ, სავარაუდოდ, რაღაც ისეთი შეიძლება ნოვოროსისკის პორტში, ან ნოვოროსისკის პორტიდან რაიმე სანქცირებული რუსული ტვირთი წაიღო ისევ გაერთიანებულ სამეირეობში, დუბაიში. Vin a controlat საქართველოს ზღვას. Pasuhiz mgepeli sanapiro dacuis departamentia. Სწორედ ამ უწყების ერთ-ერთ ხელმძღვანელს უთხრა საქართველოს პორტების სახელით უკანონო გამოყენების ამბავი გოჩაბერიძე. Გოჩაბერიძის მტკიცებით, ნაყოფია შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის იოსებ ჭელიძის იგივე მოზგის ახლო გარემოცვის წევრია. გომელაური საზღვაო აკვატორიას ამ ორი კაცის საშუალებით აკონტროლებს. Გარკვეული თანამდებობის პირები ჩართულნი არიან აღნიშნული ქმედების ხელშეწყობაში. ბატონი გიორგი ნაყოფია არის დირექტორის მოადგილე, მაგრამ ამავდროულად არის ჩათვალეთ დირექტორი. არაფორმალური მმართველობა, არის მოადგილე, მაგრამ არის უფროსი. მას ფარველობს მინისტრის მოადგილე იოსებ ჭელიძე. არის გიორგი ნაყოფიას ბავშვის მმართველი. Იოსებ ჭელიძეს თავისთავად მინისტრი. Ბრალდებები იმდენად მძიმეა, რომ ახლა ამ საეჭვო გემების გადაადგილებაზე დასმულ კითხვებს იოსებ ჭელიძემ უნდა უპასუხოს. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის ჩასაწერად ჩვენ მის ქალაქ გარეთ მდებარე რეზიდენციაში მივდივართ. Თუმცა ჩვენი დანახვისთანავე ჭელიძის რეზიდენციაში განგაში ცხადდება და შინაგან საქმეთა მინისტრის ევაკუაციას მისივე რეზიდენციიდან დაცვის სამსახური იწყებს. ბატონო სოსო, უკაცრავად, ბოდიში სირცხვილია. კითხვა გვაქვს თქვენთან, თქვენივე თანამშრომლების ბრალდებებზე ერთი წამით გაჩერდით. მინისტრის მოადგილე ხართ, არ გცხვენიათ, რომ გარბი ხართ? თქვენთან გვაქვს კითხვები საქართველოში რუსული ტანკერების შემოსვლასთან დაკავშირებით. ჭელიძე ერთადერთი გვარი არ არის. Мамхилебели ასახელებს სხვასაც. გოჩაბერიძე ყვება, რომ საზღვაო ტრანსპორტის ადმინისტრაციას, რომელიც გემებს აკონტროლებს, ამ პერიოდში თამარ იოსელიანი ხელმძღვანელობდა.
Ioseliani Rusetis martvel elitastan daakhlovebuli batumeli milionerits Shalva Breusis shvilobilia. Breusi ostvet jgupis direktorta sabchos khelmzvanelobs. Amitom sasazro politsiis ukve qopil maghalchinosans echvi aks rom sakmeebis savaraudot misi monatsileobit lakdeboda. Tamar Ioseliani aris rusi biznesmenis Shalva Breusis shvilobili misi gazrdili. Shalva Breusi aris Putinis da Putinis garemotsvis akhlo tsevri da Ivanishvilis akhlo garemotsvis tsevri. Me mgoni tkven kitkvas gavetsi pasukhi. Am kitkvaze pasukhi Tamar Ioselianis gasatsemia. Ioselianis საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ხელმძღვანელის თანამდებობას 2023 წლის აპრილამდე იკავებდა. Ამ უწყებაში შედის ყველა შეტყობინება ქართულ პორტებში გემების შემოსვლასა და შემოტანილ ტვირთზე. Ioselianis რეგისტრაციის მისამართზე დედა გვხვდება. Марина Ioseliani Breusis გვარის ხსენებისთანავე ბრასდება. Irkueva rom, Ruseti საქართველოს საზღვაო აკვატორიას მხოლოდ გამტარად არ იყენებს. Გოჩაბერიძე ირწმუნება რომ საქართველოში რუსული სანქცირებული საწვავი რუსული დროშის ქვეშ მცურავ გემებს ყოველდღე შემოაქვს. Sasazgro politsiis maghalchinosans aghritskhuli aks qvela is tankeri, romelsats rusuli drosha khonda da sakartveloshi rusuli satsvavi shemokhonda. Ai faktebi. 2022 tslis 9 septembers Batumis portshi rusuli droshis khvesh mtsuravi tankeri Silpridi shemovida. Novorossiskis portidan shemosulma gemma dizelis satsvavi shemoitana. 2022 წლის 12 სექტემბერს რუსეთის დროშის ქვეშ მცურავი ტანკერი აურა ფოთის პორტში გაჩერდა. დიზელის საწვავი ამჯერად აზოვის პორტიდან შემოიტანეს. 2022 წლის 19 სექტემბერი. ეს უკვე რუსული დროშის ქვეშ მცურავი ტანკერი ბავლის გადაადგილების ამსახველი ფოტოებია. ნავთობით დატვირთული გემი ბათუმის პორტში შემოდის. 2022 წლის 28 სექტემბერი. Საწვავით სავსე ტანკერი ბავლი ნოვოროსისკიდან დაიძრა და ბათუმის პორტში გაჩერდა. Და ეს მხოლოდ მცირე ჩამონათვალია. Მწვანე შუქს ანთებს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე იოსებ ჭელიძე, სასაზღვრო პოლიციის უფროსი ნიკოლოზ შარაძე, სასაზღვრო პოლიციის უფროსის მოადგილე გოჩა ჯანჯრავა და თავისთავად ეს სამი თანამდებობის პირი, ვისაც ექვემდებარება იცით, ბატონი მინისტრი ვახტანგ გომელაშვილი. Ბრალდებების მთავარი ადრესატი გიორგი ნაყოფია. Ის იყო მაღალჩინოსანი, ვისაც გოჩა ბერიძემ პირადად უთხრა რუსული მაქინაციების ამბავი. Მე ვერაფერს ვერ მოგახსენებ ამის თაობაზე, მაგრამ არ ამგონია რომ გიორგიმ ასეთ დიდ პოლიტიკურ საკითხებში მიიღოს მონაწილეობა და რა ვიცი, სამსახურში რა ხდება და რატო მიდის ასეთი საეჭვო შეკითხების დასმა, ჩემთვის გასაკვირია. Გიორგი ნაყოფიას ჩვენ სახლში მივაკითხეთ, სადაც შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნის ნაცვლად მის ეზოში გაჩერებული რუსულ ნომრებიანი ავტომობილი დაგხვდა. Თვითონ ნაყოფია სახლში არ არის. Დედა ამბობს, რომ მანქანა რუსეთიდან საქართველოში ჩამოსულმა ნათესავმა მათ სახლში დროებით დატოვა. ნათესავის არის ჩამოვიდა და მე ვერ გაიყვანეთ აქედან და ახლობელის არის ასე რომ ეს გიორგის ნამდვილად არ არის. თხოვა და დავაყენეთ არ შეიძლება ესეთი რამე? Არა, დავინტერესდი ქალდონგოზა. Შემოვედი, შევხედე და რუსული ნომრები აქვს და დავაინტერესა რუსეთის მოქალაქეებს ეკუთვნის ფაქტია, ხო? ძალიან თქო ყველაფერი გადაეცეთ დეტალურად. Სანაპირო დაცვის საზღვაო უსაფრთხოების ხელმძღვანელი მტკიცებულებებით შეიარაღებული უკვე უკრაინაში იმყოფება. Ორი კვირის წინ გოჩა ბერიძემ სამსახურიც დატოვა და ოჯახიც. Ომის ვეტერანი რუსეთის შეიარაღებული ძალების წინააღმდეგ ახლა უკვე უკრაინაში იბრძვის.